მოგესალმებით, თითოეულ თქვენთაგან სულხმის მადლობა იმის რომ გამოწერილი გაქვთ ჩემი არხი, იმისთვის რომ ლაიქეთ და კომენტარებთ. ვინც არ მიცნობთ, გაგეცნობით, მე ვარ კატო. ძალიან ბევრი თხოვნა არის ესეთი გაშლასთან დაკავშირებით, დაბრუნდება თუ არა პარტნიორი. და მოდით ვნახოთ, რა ენერგიებში ხართ ეხლა თქვენ, კონკრეტულად თქვენ რა ენერგიებში ხართ, იმიტომ რომ შესაძლებელია რომ არ იცოდეთ პარტნიორი რა ენერგიებში იმყოფება და როგორ არის. ყოველ შემთხვევაში თქვენ რა ენერგიებში ხართ, რომ ამბოიცნოთ გაშლა არის თუ არა თქვენი და შემდეგ ვნახოთ პარტნიორი რას გეგმავს, აპირებს თუ არა დაბრუნებას თქვენთან. ნახოთ თქვენი ენერგიები პირველ რიგში. თქვენ ძალიან გულნატკენი ხართ, ესე რომ ვთქვათ, ხართ მოტყუებული, შეიძლება ითქვას, ხო? ანუ ადამიანს ენდეთ სიტყვაზე, ადამიანს ენდეთ საუბრებს უსმენდით და ნდობა გამოუცხადეთ, ჩადეთ მთელი რესურსი თქვენი სიყვარულის, თქვენი ემოციების და ადამიანმა მოგატყუათ, ხო? ადამიანმა თავის დაპირებები არ შეასრულა, როგორც ჩანს, ხო? თქვენ ამ ეტაპზე ხართ რაღაცნაირად იმედგაცრუების მდგომარეობაში, ხო? არ იცით რა ქნათ. ნახეთ, დაკიდებული მდგომარეობა, რომელიც თითქოს როგორი მომენტია, იცით, აი შეიძლება ითქვას, რომ ადამიანი, რომელიც ეხლა თქვენს გვერდით არ არის, შეიძლება ესეთი მომენტიც არის, აი რაღაცნაირად დაგპირდათ, რომ დროებით გადიოდა ურთიერთობიდან, ხო, არის ესეთი მომენტი ხომ, როდესაც ამბობენ, რომ აი დროებით გავალ ურთიერთობიდან, უნდა დავფიქრდე, უნდა დავალაგო, უნდა მოვაწესრიგო ყველაფერი და შემდეგ დავბრუნდები, ხო, აი რაღაცნაირად თქვენ ხართ ეხლა გაურკვევლობაში, საერთოდ რა საით მიდიხართ ეხლა, ხო, ანუ ნახეთ, როგორი მომენტი არის, როდესაც ადამიანი გვპირდება, რომ თქვათ რაღაცა დროის შემდეგ ის მოვა ჩვენთან და თქვათ შეიცვლება სიტუაცია, ხო? გადის რაღაცა პერიოდი და იმაზე დიდი დრო გადის, ამერე აღარ გეხმიანებათ, ან რაღაცა ბლოკავს, ხო, სიტუაციას, ან თქვენს SMS-ებს არ პასუხობს, ხო, თუნდაც შესაბამისად უკვე გაურკვევლობაში ხართ, დაელოდოთ თუ არ დაელოდოთ, როგორც ჩანს, ამ ადამიანს რაღაცა ეს მომენტიც გაქვთ. კიდე რა ენერგიებში ხართ. ხო, ну, ნახეთ, ზუსტად ის მომენტი არის. თქვენ გაქვთ ის მდგომარეობა, როდესაც შეიძლება უკვე რაღაც შეგუების მომენტიც დაიწყეთ, მაგრამ მაინც ბოლომდე როგორი მომენტია, იცით, ნახეთ, ხვდებით, რომ შეიძლება ეს ადამიანი აღარ გამოვიდეს კონტაქტზე, თქვათ რაღაცა იმდენად დიდი დრო გავიდა უკვე, თქვათ რამოდენიმე თვე, ხო? და არა და უნდა გამოჩენილიყო 2-3 დღეში. შეიძლება თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდა კიდევაც უკვე ადამიანიც, რომელიც რაღაცა ემოციებს გაძლევთ, რომელმაც ინტერესი გამოიჩინა თქვენს მიმართ და ხართ ცოტა გაურკვევლობაში, ხო? თან იმედგაცრუებულიც და გაქვთ ის მდგომარეობა, რომ გააკეთოთ თუ არ გააკეთოთ, ანუ ნახეთ, ენდოთ თუ არ ენდოთ ახალ ურთიერთობას, ეს ერთი და მერე მეორე ის მომენტი, რომ ნუ დაელოდოთ თუ არ დაელოდოთ, იმიტომ რომ ადამიანმა შეიძლება კიდევ ერთხელ ვიძახო, რომ რაღაცა დაგპირდათ, რომ დალოდებოდით. მოდით ვნახოთ, რატომ წავიდა ეს ადამიანი საერთოდ თქვენგან, საერთოდ რატომ გააკეთა ეს ნაბიჯი, რატომ გავიდა ურთიერთობიდან, ხო? თქვენ ჩაფიქრებული ადამიანი რატო გავიდა? იმიტომ რომ მას შეიძლება ითქვას, ნახეთ, როგორი მომენტი. ერთის მხრივ შეიძლება თავად თვითონაც ქონდა თავის თავთან რაღაც გარკვევა სჭირდებოდა, რომ რა იყო ეს ურთიერთობა მისთვისაც, მაგრამ მე ესე ვიტყოდი, რომ აქ რატომღაც არის სიტუაცია, როდესაც ჩარევა ხდება მესამე ადამიანების, ხო? მაინდა-მაინც ხა მესამე ადამიანები არ არის, როგორც ყოველთვის ვამბობ, არ არის მარტო ის, რომ თქვათ მეუღლე, ხო? ეს შესაძლებელია იყოს დედა, მამა, და, ძმა, ნათესავები და ასე შემდეგ. აქ თქვენ ურთიერთობაში იმიტომ გავიდა ეს ადამიანი, რომ შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ბევრ ადამიანთან უწევდა ამ ურთიერთობის დაცვა, ძალიან ბევრ ადამიანთან უწევდა ამ ურთიერთობაზე საუბარი, ხო, რაღაცა კამათი შეიძლება ითქვას. ხო, ან ნახეთ, ადამიანი იმდენად რთულ სიტუაციაში იყო, რომ კი შეიძლება ცდილობდა, რომ რაღაც მომენტში დაეცვა ეს ურთიერთობა, მაგრამ ნახეთ როგორი მომენტი არის. აქ ადამიანის ეგო უფრო
ისეთი უფრო მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ვიდრე ურთიერთობის მდგომარეობა, ხო? ნახეთ, არის ხოლმე ესეთი მომენტები, როდესაც უწევს ადამიანს რამოდენიმე ადამიანთან კამათი ან რაღაცა დაცვა ურთიერთობის მიზეზებიდან გამომდინარე და ბოლოს ხვდება, რომ იცი რა, ჩემი კმაყოფილება, ანუ ჩემი ცხოვრება, როდესაც ხვაზეა დამოკიდებული, ხო, ადამიანი, ნახეთ, ახლა არის ესეთი მომენტი, როდესაც ვთქვათ, დედა ყავს საზღვარგარეთ და ის უგზავნის თანხებს, ან დამოკიდებულია დაზე, ან თავისი მატერიალური და მდგომარეობა, როდესაც არ აქვს ადამიანს და სხვებზეა დამოკიდებული, ხო, შეიძლება ეს მომენტიც იყო. ამ ადამიანმა არჩია თავისი სტაბილურობის მდგომარეობა, ვიდრე ამდენი კამათი და ამდენი ბრძოლა ურთიერთობისთვის, რომელიც ასე თუ ისე შეიძლება ითქვას, რომ მისთვისაც ცოტა ჩამოუყალიბებელი იყო, როგორც ჩანს. კიდევ ნახოთ, აბა რატო მოხდა ეს კონკრეტულად, რატო მოხდა. ხო, ანუ ნახეთ, მისთვისაც ჩამოუყალიბებელი იყო, იმიტომ რომ ნახეთ, ემოცია ქონდა, მე ვერ ვიტყვი, რომ არ ქონდა თქვენს მიმართ ემოცია, მას ქონდა თქვენს მიმართ ემოცია, მას ქონდა რაღაცა მომენტები, როდესაც თქვენ ავსებდით ამ ურთიერთობას, მაგრამ არა ისეთი ურთიერთობა, სადაც თქვათ შეიძლება ითქვას უფრო მკაფიო და გამოხატული სიყვარულის მდგომარეობა, ხო, რაღაცა ისეთი მომენტი არის აქ თითქოს შეიძლება ითქვას, რომ თქვენ რაღაც პერიოდი იყო ისეთი, როდესაც უნდა შეხვედრილიყავით აუცილებლად ერთმანეთს, რომ რაღაცა გესწავლათ, რაღაცა გაცნობიერება ქონოდათ, ხო? ანუ შეიძლება ისეთ მომენტში შეხვდით ერთმანეთს, როდესაც ადამიანებს უკვე გამოვლილი აქვს თავისავისი პასუხისმგებლობები აქვს და ნახეთ, თქვენთან ურთიერთობის მდგომარეობა პასუხისმგებლობასთან ერთად ცოტა რთული აღმოჩნდა ამ ადამიანისთვის. რატო გავიდე კიდე? ხო, ну აქ შეიძლება იყოს კიდე მაგიური ზემოქმედებაც, თუმცა ყველასთან ნამდვილად ვერ იქნება ეს მაგიური ზემოქმედება, მაგრამ აქ იყოს манипуляტორული მდგომარეობა, ხო? ნახეთ, თავიდან რაც თქვი, შესაძლებელია რომ იყოს დედის ან დის ან ბიძაშვილი, მამიდაშვილი, დეიდაშვილის კმაყოფაზე და შესაბამისად არჩევანის ნაშად დადგეს, ხო? ან შენი ბედნიერება, ანუ ესე რომ ვთქვათ, ან ის მომენტები რაც გაქვს ახლა, ну წადი მაშინ მარტო მიხედე ყველაფერს ჩვენს გარეშე, ჩვენ უარს ვიტყვით, არ დაგეხმარებით და ну ადამიანმა პასუხისმგებლობა ვერ აიღო, რა თქმა უნდა, და ამ манипуляტორულ მდგომარეობას დაექვემდება რა, ესე რომ ვთქვათ. ხო, აქ ძირითადად ოჯახი არ მომღა ჩარავთ. აქ არის აშკარად ოჯახის წევრები ჩარეული და შესაძლებელია, რომ ცოტა ისეთი მომენტიც დადგანო ადამიანის მდგომარეობა შეზღუდეს მატერიალურად, შეზღუდეს რაღაცა ემოციურად და ну ადამიანი გავიდა ურთიერთობიდან. აი ესეთი მომენტი არის აქ. კარგით, ნახოთ ახლა, გავიგეთ რატომაც გავიდა. და ვნახოთ. დაბრუნდება თუ არა ეს ადამიანი ურთიერთობაში, ან დაბრუნდება თუ არა. გაითვალისწინოთ, რა ხა 2 და 3 წელიწადი თუ არის წასული, აქ დაბრუნებაზე, ну, მაინც ну დაეყნobos, თუმცა ყველაფერი ხდება. ნახოთ, დაბრუნდება თუ არა. იცით რა არის, ნახეთ, დაბრუნდება თუ არა, თან მიმართება შესაკეთყვით, ეს ადამიანი არ დაბრუნდება, იმიტომ რომ მას ძალიან ბევრი გეუბნებით, ანუ თავის კეთილდღეობა რაც აქვს იქ, ბევრად ურჩევნია ნებისმიერ ურთიერთობას. ეს ადამიანი, რო გითხრათ, რომ დაბრუნდება, შეიძლება რაღაცა დროის მერე თავის შეგახსენოთ. ნახეთ, აი დროის მერე, როდესაც თქვენ ვთქვათ, გაიგებს ეს ადამიანი, რომ დაალაგდით რაღაცნაირად ჩაიხსნება თქვენი ურთიერთობის აი რაღაცა ემოციების მომენტი, შეიძლება ადამიანმა ხო, აი რაღაცნაირად დაიწყოს თვალთვალი, დაიწყოს აი როგორ ვთქვათ, სოციალურ ქსელში თქვენი ფოტოები რო დადოთ, ხო, რაღაცა ისეთი რაღაც ბედნიერი და ასე შემდეგ, შეიძლება ამ ადამიანმა გადახედოს ამ სიტუაციას, შეხედოს მდგომარეობას და გამოჩნდეს. აღონდ ნახეთ როგორ გამოჩნდეს, აი უბრალოდ მიგახვედროთ, რომ არის სადღაც არის, თორე როგორც ასეთი დაბრუნება
დაბრუნდება თუ არა. არა, მე იცით რა არის? არა, აქ დაბრუნებაზე ცოტა რთული იქნება საუბარი, ნამდვილად დაბრუნებაზე აქ ვერ ვილაპარაკებთ, უბრალოდ ერთადერთი არის ის მომენტი, რომ ადამიანს ხო გეუბნებით, როგორც კი დაინახავს, რომ თქვენ ხართ ბედნიერი და თქვენ ხართ რაღაც ან სხვა ურთიერთობაში ან რაღაცა ემოციები საერთოდ ჩაჭერით ამ ადამიანთან და აღარ ელოდებით, აი მაშინ უკვე უბრალოდ შეგახსენოთ თავი, რომ ხო, ჯერ კიდევ არის ეს ადამიანი და ანუ ჯერ კიდევ რაღაცა შანსი აქვს თითქოს თქვენს ურთიერთობას. თუმცა აქ ურთიერთობას ნამდვილად მე ესე ვიტყოდი, რომ შანსი ნაკლებად აქვს და შესაძლებელია თქვენც უკვე აღარც კი გინდოდეთ, ხო, ისეთი კი ფიქრობთ, მკითხულობთ შეიძლება დაბრუნდება თუ არა, მაგრამ რეალურად არის ხოლმე შემთხვევა, რომ აღარც უნდათ რომ დაბრუნდეს ესეთი წასული ადამიანი, ხო. ნუ ყოველ შემთხვევაში აქ დაბრუნებას ნამდვილად ვერ ვიტყვით. და რა ის გირჩევთ თქვენ არკანები? გირჩევთ იმას, რომ მიხედოთ თქვენს ცხოვრებას, მიხედოთ თქვენს ურთიერთობებს, თუ ოჯახის შექმნას ფიქრობთ და აპირებთ შექმენით და იყავით ბედნიერები, აუცილებლად დატკბით იმით, რაც გაქვთ და ანუ მიეცით საკუთარ თავს იმის საშუალება, რომ სხვა ურთიერთობაში გადახვიდეთ, არ ელოდოთ ამ ადამიანს, არ მისცეთ იმის ენერგიები, რომ კვლაველოდებით, აქ სამყარო გეუბნებათ, რომ შექმენით თქვენი ოჯახი, შექმენით თქვენი მომავალი და როგორც გითხარით, არის აქ შეიძლება ვიღაცებთან იყოს გამოჩენილი ადამიანიც უკვე და მიეცით შანსი ამ ადამიანს, რომ თქვენს ცხოვრებაში რაღაცა შემოიტანოს სილაღე, სიმშვიდე, წარმატებები, ბედნიერება, სტაბილურობა, ხო? ნუ, ასე რომ ესეთი რჩევა აქვს, ასე ვთქვათ, სამყაროსაც თქვენთვის. მე ბედნიერ ურთიერთობებს გისურვებთ, წარმატებებს ვითხოვთ თქვენთანაც და პირადი გაშლებისთვის აუცილებლად დაგიტოვებთ ნომერს დროებით.